მოგესალმებით. ტელეკომპანია კავკასია პროგრამა თქვენი დრო მე თელწამყვანი მიხეილ ცაგარელი ჩვენ დღეს საუბრობთ თქვენთან ოღონდ სტუმრის გარეშე, ანუ საუბრობთ მე და თქვენ. ამ შემთხვევაში მოდით ასე ვთქვათ ესე თემა გვაქვს რასკულა თავისუფალი, ოღონდ მე ვარჩევ ძირითადი კითხვებიდან, რომელიც ასე თქვა დაინტერესებს მაყურებელს და ვცდილობ რომ აქედან გამომდინარე პასუხი გავცეთ თქვენს კითხვებს და პირველ რიგში მოდით დავიწყოთ ახლა იმით თუ რა ტენდენციების პერიოდია, თქვენ უკვე ალბათ გაიგეთ რა ხდებოდა აგერ ხანძარი იყო სერიოზული მოგეხსენებათ ლილოში და აქ დიდი ზარალი იყო ამასთან დაკავშირებული უკვე გაიგეთ ალბათ რომ თვითმკვლელობა იყო დასავლეთ საქართველოში ვერტფრენის ჩამოვარდნა და ბევრი სხვა უკვე სერიოზული თქვათ ნეგატიური ტენდენციების ასე თქვათ საინფორმაციო ველი შეიქმნა აქედან გამომდინარე და ნუ მე მგონი ვინც ყურადღებით უსმენს ჩვენს გადაცემებს მე მგონი მათ არ გაუკვირდებოდათ ეს ტენდენცია იმიტომ რომ ამაზე მე ვაფრთხილებდი ჯერ კიდევ წინა კვირის განმავლობაში ჩვენს გადაცემაში ვარსკვლავები გვამსწრებენ ტელემაყურებელს და გაახსოვთ მაშინ აღნიშნა ტელეიმედშიც აღნიშნა ეს რომ მოდის კოსმიური ქარიშხალი ეგრეთ წოდებული პერიოდი საკმაოდ რთული მინდა გითხრათ რომ ეს ქარიშხალი არა განზოგადებული სიტყვა მარტო არამედ გეომაგნიტური კუთხითაც მას აქვს მნიშვნელობა იმიტომ რომ მართლა მოდის ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული მზის ქარიშხალი მოდი ვთქვათ ასე მოაქვს დედამიწაზე უარყოფითი ენერგია და აქედან გამომდინარე მე მინდა მაქსიმალურად ყურადღება მივაქციო ყველას ვისაც აქვს პრობლემები მithumetes გულსეძარღვან სისტემასთან ნერვულ სისტემასთან მithumetes დღეს და ხვალ მთვარე გადის ლომის ზოდიაქოს ნიშანს ლომი მოიხსენებთ ზოდიაქოს ნიშანი რომელიც მართავს გულსეძარღვან სისტემას ამიტომ ეს დღეებშია ყველაზე მაღალი ინფარქტების ინსულტების რაოდენობა ესე იგი ჩემი თხოვნა მე მოქმედად პრინციპით ვინც გაფრთხილებულია შეარაღებული ეს არის რომ გინდა თუ არა რაღაც ამდაგვარი ამ და მოხდეს არა მაგრამ ტენდენციების ალბათობა მაღალია ესე იგი ჩვენ არ გვაქვს უფლება ასტროლოგებს რომ არ გავაფრთხილოთ ამ დროს მოსახლეობა რომ გავაფრთხილდით გულსეძარღვან სისტემას გაფრთხილებაში რა შედის ესე იგი შედის ის რომ ნაკლებად გადატვირთეთ საკუთარი თავი ეცადეთ არ ინერვიულოთ ზედმეტად იმიტომ რომ გულსეძარღვან სისტემას ამ დროს განსაკუთრებით უჭერს და არავითარი ზედმეტი სიმძიმეები არ აწიოთ. აი ეს ორი დღე მაქსიმალურად პატივიაცით თქვენს ორგანიზმს გულსეძარღვან სისტემას რომ ამას შემდგომ რაიმე სახის სირთულეები და პრობლემები არ მოყვეს. ესე იგი გავაფრთხილდეთ საკუთარ თავს და კიდევ რას უყურია გავაფრთხილდეთ განსაკუთრებით მათ ვისაც აწუხებთ წნევა, ხანდაზმულებს მithumetes რატომ იმიტომ რადგან აქ უკვე მოდის ეს თქვათ გეომაგნიტური ქარიშხალი დედამიწაზე მზისგან ესე იგი მე მინდა ყველას ვთხოვო რომ დაახლოებით 18-20 ივნისამდე ეს კოსმიური ქარიშხალი აუცილებლად მოახდენს გავლენას ადამიანის გულსეძარღვან სისტემას და მithumetes ხანდაზმულები ამას განსაკუთრებით იგრძნობენ და ამიტომ შეიძლება წნევასთან დაკავშირებულმა არტერიულმა ცვლილებებმა იჩინონ თავი ამიტომ მაქსიმალურად გაიზომეთ წნევა მიიღეთ ის წამლები რაც აუცილებელია წამლის პროფილაქტიკა წნევასთან დაკავშირებით იქნება აუცილებელი და ამიტომ ამ ხრივ გავაფრთხილდეთ მოდით საკუთარ თავს ესე იგი კოსმიური შტორმი როცა ვამბობ და კოსმიური ქარიშხალი ეს ნიშნავს იმას რომ სამყარო გვიწყობს თითოეულ ჩვენთაგანს გარკვეულ კოსმურ გამოცდებს რით აი მოდის უარყოფითი ნეგატიური ენერგია დედამიწაზე რაც ნიშნავს იმას რომ პრობლემების ტენდენცია ტრავმულობის ავარიულობის კონფლიქტურობის კუთხით სხვადასხვა სახის ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემების პირადი შეიძლება ან სამსახურებრივი კონფლიქტების კუთხით მატულობს ესე იგი ნიშნავს ეს რას რომ მეტი თავდაჭერა თითოეულ ჩვენთაგან საჭიროება მეტი ყურადღება სიფრთხილე მოქმედება პრინციპით შვიდჯერ გაჭერი ერთხელ შვიდჯერ გაზომე ერთხელ გაჭერი ასევე ინტუიციაზე დაყრდნობით და დიპლომატიის გამოყენებით მოქმედება იქნება მეტად უპრიანი მეტად სწორი და ეს აგვარებდებს თავს ძალიან ბევრ უსიამოვნებებს პრობლემებს რომელთა ალბათობა აქ უკვე მატულობს რა თქვენ გვხედავთ უკვე რა სიტუაციები ხო ვერტფრენის ჩამოვარდნა საქართველოში მე არც მახსოვს უკანასკნელად როდის მოხდა ეს მოვლენა უკვე მოხდა ლილოს ამბავი კიდე იქნება დღეს გახმაურებული ეს ამბავი და აქ ცალკე ხა სხვა საქმეა რატომ მოხდა აქ ზოგჯერ მეუბნები ასე დროს ვიცი რა ვიღაცა ყავდათ იქ ვიღაცა შორიანი იმან დაუწვა რა მნიშვნელობა აქვს რატო აქამდე არ მოხდა ეს ამბავი იმიტომ რომ ეხლა სწორედ ის ზონა რომლის ზლოსაც სხვადასხვა სახის პრობლემები შორიანმა ადამიანმა დაუწვა ეს ბაზრობა თუ მოართლა მოკლედ ჩართვა მოხდა თუ დაუდევრობის შედეგით ამას რა მნიშვნელობა აქვს თავარია რომ კოსმოსმა შექმნა ეს სიტუაცია ეს მოვლენა წინ გვაქვს და თავარია ესეთი მოვლენებია კიდე წინ ამიტომ მე მინდა ყველას თხოვო ჩემო კარგებო
დიდი პატივისცემით, რომ რადგან არის კოსმიური შტორმის პერიოდი, გაუფრთხილდით არა მარტო საკუთარ ჯანმრთელობას, არა მარტო თქვენს ურთიერთობებს, გინ კოლეგებთან, გინ ოჯახის წევრებთან, ამ პერიოდში და განსაკუთრებით გაუფრთხილდით, ყოველთვის უნდა გაუფრთხილდით, რა სკოლია ამას ხო თავისთავად, ხო? მაგრამ ამ პერიოდში ორმაგად და რასაკვირველია, ყველა ორგანიზაციის ხელმძღვანელს ეს ბაზრობები იქნება, თუ ცალკეული მაღაზიები იქნება, თუ ცალკეული ჯიხურები, მნიშვნელობა არ აქვს აბსოლუტურად ყველას თხოვ, მათ შორის მედიცინის მუშაკებს, შესაბამის სამსახურებს, რომ განსაკუთრებით ფრთხილად ვიყოთ. მოდით ახლა პერიოდი გვაქვს ძალიან რთული წლის განმავლობაში ურთულესი პერიოდი დაიწყო, რომელიც გასტანს მინდა გითხრათ ესიც, რომ გასტანს თქვა თითქმის ივლისის 20 რიცხვამდე. მთლიანობაში ეს რთული კოსმიური ქარიშხალის პერიოდი, იმიტომ რომ ჩვენ ივლისში კიდევ მზის და მთვარის დაფნელებები გვეულდება, რომელიც კიდევ უფრო მეტად გაამძაფრებს სიტუაციას. დედამიწა მით უმეტეს უარყოფით ენერგო ველშია, რაც ასევე გამამძაფრებელი ფაქტორებია. ჩვენ ახლა ცის კაბადონზე გვაქვს პლანეტა მარსის დაპირისპირება სატურნის და პლუტონის პლანეტებთან. ეს არის სწორედ კირჩხიბი თხისქას ამ რკალზე. და ეს სამი ბოროტი პლანეტა ურთიერთ ომშია ერთმანეთთან, რაც ასკოლია გინდათ თუ არ გინდათ, გარკვეულ ზეგავლენას ახდენს ასევე თითოეულ ჩვენთაგანზე და საერთოდ ჩვენს მატერიალურ სამყაროზე. აი ეს მოვლენები განაპირობებენ სწორედ ამ პრობლემებს, ამიტომ ეხლა 20-მდე მაინც ვიყოთ მაქსიმალურად თხილად, აი მათ შორის ჯანმრთელობის კუთხით, 20-დან 26-მდე, ну ცოტა ოდნავ ამოვისუნთქებთ, მე ისევ შევდივართ ნეგატიურ ზონაში, 20 ივლისამდე. ამიტომ მთლიანობაში ეს პერიოდი რადგან რთულია, ყველა სამსახურია, სამედიცინო სამსახური იქნება თუ საგანგებო სამსახურები, ყველა უნდა იყოს განსაკუთრებულ, ასე ვთქვათ, ეხლა საგანგებო რეჟიმზე გადასული, იმიტომ რომ კიდევ მინდა ამშო ნელ-ნელა ჩვენ გადავვალთ ივლისში, სადაც უკვე მაღალი იქნება მათ შორის ხანძრების და ეხლაც უკვე შეიძლება შესაძლებელი გახდეს ცოტა ხანში ხანძრების ალბათობა, ტყეების, მათ შორის ხანძრების და ასე შემდგომ, ეს ტენდენციებიც გაძლიერდებიან. ამიტომ ვიყოთ მეტად ყურადღებით და ფრთხილად, რათა პრინციპით ვინც გაფრთხილებულია, შეარაღებულია ვიმოქმედოთ და მაქსიმალურად ავარიდოთ თავი ყველა სხვა სახის უსიამოვნებებს, რისი ალბათობა და მეორე ამ პერიოდში მაღალია. კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, ჩვენ სარგებლობთ არა პრინციპით შეშინების, არამედ პრინციპით ვინც გაფრთხილებულია, შეარაღებულია, იმიტომ რომ მოდის ეს ტენდენცია, თუ გინდათ, არ გეტყვით ამას, მაგრამ მე როცა რაიმე პრობლემა ექნა, მე მოდიან უკვე სხვა პრეტენზიით, რომ თუ ესეთი რამ იყო, რატო არ გაგვაფრთხილეთ. ამიტომ ჩემი, ასე ვთქვათ, ვალია რომ გაგაფრთხილოთ, თქვენი ვალია უკვე ან მიიღოთ ეს გაფრთხილება, ან არ მიიღოთ. ეს უკვე თავისუფალი ხართ არჩევანში. ყოველ შემთხვევაში გახსოვდით, რომ ტრაუმულ-ავარიული ტენდენციების ალბათობა აქ მაღალია, რაც განპირობებულია აი ამ გარე ნეგატიურ ტენდენციებით, განპირობებულია მაღალი ტემპერატურით, რომელიც ასევე მოქმედებს ხშირად ადამიანის გონებაზე ნეგატიურად და ამან შეიძლება დამატებითი, ასე ვთქვათ, სირთულეები გამოიწვიოს. ამიტომ ვიყოთ მაქსიმალურად ყურადღებით და ფრთხილად, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ამ რთულ პერიოდში და მით უმეტეს კოსმიური ქარიშხალი და მზის ქარიშხალი ამ შემთხვევაში გულსიზარღვან სისტემაზეც დაეწყებს ზეგავლენას და უკვე დღეს და ხვალ ითხოვს ეს განსაკუთრებულ სიფრთხილეს. ამიტომ მაქსიმალურად გაუფრთხილდით თქვენს აი ამ ზონებს, ნერვულ სისტემას, გულსიზარღვან სისტემას და ასე შემდგომ. ეხლა მინდა გითხრათ, რომ სუსტი ზონებიდან ეხლა განსაკუთრებით უჭირს კუჭის ზონას, ასევე უჭირს ძლოვან სისტემას, აქ ხერხემალის, სახსრები და მუხლების ზონა და ლიმფური სისტემა და ტერფების ზონა ეთხოვენ ყურადღებას. ეს ყველა სუსტი წერტილებია, უახლოესი, მოდით ვთქვათ ასე, დაახლოებით 2 კვირის პერიოდში და ამ მხრივ ყველას მართებს ყურადღება, თუ ეს ზონები მithmet ეს სუსტი გაქვთ. აი შეიძლება ამ ზონებთან დაკავშირებულმა პრობლემებმა უფრო მეტად შეიძლება ეჩინონ აქ სწორედ თავი. აი ეს ტენდენციები გვაქვს ჩვენ ცისკაბადონზე და ამიტომ ვიყოთ მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, თხილი და წინდახედული. ეხლა რაც შეეხება უკვე სხვა მნიშვნელოვან მოვლენებს, აქ არის, ასე ვთქვათ, მინდა გითხრათ ხშირად ესეთი კითხვა ტელემაყურებლისა ჩვენთან, რომელიც ღერს ასე. აინტერესებთ ადამიანებს, რა ნიშნავს ასცედენტი. ну ზოგან თქვენ შეიძლება წაიკითხოთ ასედანტი, შეიძლება ასეც იყოს ნათქვამი, ну სხვადასხვა სკოლების სხვადასხვა ინტერპრეტაციას აძლევენ ამ სახელწოდებას, ну მე ძირითადად თავის დროზე მომწონდა ასცედანტის სახელწოდება და არა ასედანტის. თუმცა ამას მნიშვნელობა არ აქვს, როგორ გამოითქვება, მთავარი არის გავიგოთ არსი ამის. ესე იგი ასცედანტი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, იმიტომ რომ ასტროლოგიაში არის რამდენიმე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც განსაკუთრებულ ყურადღებას ითხოვს ყველასგან, იმიტომ რომ ზეგავლენას ახდენს ადამიანებზე. და აქ არის პირველი ფაქტორი მზის ზეგავლენა ადამიანის ფსიქოტიპზე და მის შესაძლებლობებზე. თვარე ზეგავლენა ძალიან დიდია, იმიტომ რომ მზე თუ ადამიანის სულია და შინაგან მეს
განაპირობებს ადამიანში და აღალიბებს, თუ არა განაპირობებს მის ქაცნობიერ სამყაროს, მის ემოციურ ფაქტურას. ამიტომ ეს ორი უპირველეს სკოლის ადამიანებზე და თუ არა ყველაზე დიდ ზეგავლენას ახდენენ. ადამიანებზე, მის ხასიათზე, ფსიქოტიპზე, მის შესაძლებლობებზე, ბედივილის ტენდენციებზე, შემდგომ უკვე უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად პლანეტა მერკური, რომელიც მართავს გონების და ინტელექტის, თქვათ, პლანეტაა და გონებას და ინტელექტს, ამიტომ ეს სამი ფაქტორი განსაკუთრებით წინა პლანზეა და ამათთან ერთად მეოთხე უმნიშვნელოვანესი ფაქტორი ეს არის ასცენდენტი. ეხლა რასაკვირველია მეტყვით რომ მნიშვნელოვანია ვენერა, მარსი, იუპიტერი, რასაკვირველია ძალიან მნიშვნელოვანია მათი ზეგავლენა, მაგრამ პირველ რიგში აი ეს 4 ფაქტორი პირველ რიგში მიიღება ასტროლოგიაში, ხედველობაში და განსაკუთრებული ზეგავლენა აქვს მათ ადამიანებზე და ესე იგი რას ნიშნავს ასცენდენტი. ასცენდენტი ეს არის ამომავალი ზოდიაქოს ნიშანი დაბადების მომენტში ჰორიზონტზე გამომდინარე დაბადების საათიდან. ეს ის ზოდიაქოს ნიშანი, რომელიც აღალიბებს ადამიანის გარეგნობას, გარე ფორმას, გარე საქცელს და ამავდროულად შინაგანი ბუნების მნიშვნელოვან თვისებებსაც უპირატესად ვლინდება გარეგნობასა და გარე საქცელში. აი მოდით ასე ვთქვათ, ასცენდენტი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხშირად მეკითხებიან მე ადამიანები, რომ აი რომელი ნიშანი ვიქნები მე. აი ხშირად ვეუბნები ადამიანებს, რომ მე შეიძლება დაუშვათ გამოვიცნო, მაგრამ გამოვიცნო ასცენდენტის ნიშანს. ეს არ იქნება თქვენი შიდა ბუნების ნიშანი და მე ვუკვირთ, რომ როგორ, რას ნიშნავს, რატო. აი მე მინდა გითხრათ, რომ აი მაგალითად ჩემ თავზე რო ავიღოთ, ხო, პირველ რიგში მე ვარ კურო ზოდიაქოს ნიშნით, ანუ მზე იმყოფებოდა ჩემი დაბადების მომენტში ნამდვილად კურო ზოდიაქოში, ამიტომ შინაგანი ბუნება მე მათ კუროსებრ თვისებების მატარებელი ვარ და კუროსებრი თვისებებია შინაგანი ეს ჩემი ზოდიაქოს ნიშანია, მაგრამ ასცენდენტის ნიშანი მე მაგალითად პირად ჰოროსკოპში მყავს გერჩხიბში. რას ნიშნავს იმას, რომ ასცენდენტი გვაძლევს გარე ფორმას, გარე საქცელს, გარე ასე ვთქვათ მოქმედების პრინციპებს და აყალიბებს ასევე დიდ ზეგავლენას ახდენს შინაგან ბუნებაზე. აყალიბებს შინაგანი ბუნების მრავალნიშან თვისებებს, რაც უპირატესად ვლინდება ადამიანის გარეგნობასა და გარე საქცელში. აი ხა მაგალითად ჩემ შემთხვევაში რო ავიღოთ, რას მაძლევს მე კირჩხიბი ასცენდენტი. კირჩხიბის ასცენდენტი მაძლევს მე პირველ რიგში, რომ კირჩხიბი როგორც ეზოტერულ კულტურული ნიშანი, ინტერესს აღვიებს ჩემში ეზოტერულ კულტურული ყველა სახის კოსმიური საკითხების კანონზომიერებებისა და საიდუმლოებებისა. კურო არ მაძლევს ამას, კურო ძალიან მატერიალისტია. აი სწორედ ასცენდენტი კირჩხიბში ეზოტერულ ნიშანში აღვიებს ჩემში ამ დაინტერესებას. მაძლევს ორატორულ მონაცემებს, ვინმე რომ კირჩხიბი კარგი ორატორული მონაცემების მატარებელია. ხა ნაკლებად მე ვერ ვიტყვი ჩემ თავზე რომ ძალიან დიდი არტისტული მონაცემები მაქვს, ნამდვილად არა, მაგრამ ძალიან ბევრ ასცენდენტის მქონე კირჩხიბს ააკვდავთ, იმიტომ რომ კირჩხიბი ფრედ არტისტული ნიშანია. დავუშვათ ასევე ისიც, რომ კირჩხიბი ზოდიაქოს ნიშანს გვაძლევს გარეგნულ სტაბილურობას. ამიტომ ეს თვისებები მაგალითად ჩემში რასაკვირველია ჩანს, რადგან კირჩხიბი ახლო ნათესავია კუროსი და რაღაც მსგავსი თვისებები მათ აქვთ, მონათესავი ნიშნები არიან, ხა კირჩხიბის მართველი მანათობელი მთვარე ეგზალტაციაშია სწორედ კუროში. ამიტომ აქ ბევრი საერთო რაღაც ელემენტები არის, ამიტომ ადამიანებს ხშირად დაუშვათ მაინც დიდ განსხვავებას ვერ ხედავენ, ხა ჩემში ხედავენ მაგალითად გარეგნულ სტაბილურობას, სიმშვიდეს, ორატორულ მონაცემებს, ეს თვისებები კუროსაც აქვს. ამიტომ ხშირად ამას არ აქცევენ ყურადღებას, რომ ეს გონიათ კუროსგან მოდის. შეიძლება დაუშვათ კუროსგან მოდიოდეს, სასკოლე გარკვეული ამ თვისებების გარკვეული ნაწილი, მაგრამ მეორე ნაწილი მოდის უკვე ასცენდენტის კირჩხიბისგან. ანუ ეს გარკვეული საერთო თვისებები აქ ორატორული მონაცემები კირჩხიბს და იგივე დაუშვათ კუროს, რაც მათ საერთო აქვთ. მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ახლა შეიძლება მოხდეს აბსოლუტურად ანტაგონისტური მომენტები და რო გავიგოთ რას ნიშნავს ეს ანტაგონისტური მომენტები, როდესაც უკვე ასცენდენტი და მზე აბსოლუტურად არ ემთხვევა ერთმანეთს და მათ შორის სერიოზული განსხვავებებია, ეს უკვე შეიძლება დისონანსის შემომტანი იყოს ადამიანის ცხოვრებაში. ეხლა მე რომ ცოტა ეს ვთქვათ, ვეცადო რომ აი დაგილაგოთ ეს პრინციპი, ისევ ჩემთან მიმართებაში ვსაუბრო და ეს ეხება რასაკვირველია ნებისმიერ ზოდიაქოს ნიშანს, რაც ახლა ვიტყვი, absoliuturat ნებისმიერ ზოდიაქოზე მოქმედებს აი ესე ზუსტად ასცენდენტის ნიშანი. აი ჩემით დავიწყოთ, რომ თქვენთვის უფრო გასაგები იყოს. ეხლა მე აღვნიშნე, რომ მე მაქვს ასცენდენტი კირჩხიბში, მაგრამ მოდით ეხლა აი ესეთი სურათი წარმოედგინოთ, რომ მე ვარ დაბადებული, ესე იგი, კურო ზოდიაქოს
ზოდიაქოს ნიშნით. კი ბატონო, შინაგანი ბუნებით კურო ორგანიზებულია, დისციპლინური, შეუპოვარი, მომთმენი ნიშანია, სტაბილური და შემდგომ ეს ყველაფერი არის შინაგან ბუნებაში, ჩემს შინაგან ბუნებაში. პრაგმატიკოსია, კი ბატონო, ერთგულია, სტაბილურობის დიდი მეხუთბეა, ხელოვნების დიდი მეხუთბეა და შემდგომ კი ბატონო, ეს ყველაფერი არის. მაგრამ ახლა მოდით ნახოთ სხვა მომენტი. აი ახლა დავუშვათ. რომ როცა მე დავიბადე, თუნდაც ნებისმიერი თქვენი ნიშნით, მე დავიბადე ესე იგი კუროს ნიშნით, ამ დროს დავუშვათ ასცენდენტი რომ ქონოდა მე არა კირჩხიბში, არამაც ასცენდენტის ნიშანი მეორე ეს არის დაბადების საათიდან გამომდინარე, ამიტომ არის მნიშვნელოვანი ჩვენ პოეტის ვეკითხებით ადამიანებს საათს დაბადებისა, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საათი იქმნის ასცენდენტს. ესე იგი მე რომ ქონოდა ასცენდენტის ნიშანი დავუშვათ ვერტში, აი პირველ ზოდიაქოს ნიშანში. როგორი დავუშვათ იქნებოდა ჩემი გარეგნული იარსახე. მინდა გითხრათ რომ აი ამ შემთხვევაში შინაგანი ის თქვენი კურო, რომელიც არის შვიდი, სტაბილური, მოდით ვთქვათ ასე, გარკვეულწილად ემოციური, გარკვეულწილად რომანტიკოსი, მაგრამ თან პრაგმატული და პრაქტიკული, აი ეს კურო უცებ გარდაიქმნებოდა გარეგნული, ასე ვთქვათ, გამოსახულებით, ვიქნებოდა კაცლებით აქტიური, კაცლებით ენერგიული, მეტად კონტაქტური, კომუნიკაბილური, აი ეს მშვიდად ვერ გესაუბრებოდით. ჩემს ტონში და ხმაში იქნებოდა მეტი ენერგია, მეტი შეტევის ესეთი აგრესიული ტონალობა და კილო, დავუშვათ. რაც თვალშესაცემი იქნება აბსოლუტურად ყველასთვის და რასაკვირველია ფეთქებად აგრესიული ხასიათის ელემენტები მექნებოდა საკმაოდ კაცრი და აშკარად გამოვლენილი. ანუ კურო მოიხსენებოდა ის ნიშანი, რომელსაც დიდხანს უნდა უკნიო წითელი ქსოვილით, რომ გამოიყენოს წონასწორობიდან, იმიტომ რომ ძალიან მომთმენია, მაგრამ თუ გამოვიდა მერე მტრისას, მაგრამ იქამდე დიდხანს ითმეს. აი ვერძი მომიტოვარად ფეთქდება. ახლა უყურეთ, მე მაშინ გამოვიდოდი კურო ასცენდენტით ვერტში, რომელიც კუროსთვის არადამახასიათებლად უფრო ადვილად ფეთქდება და გამოდის წონასწორობიდან. ანუ ეს უკვე ასცენდენტის ნიშანი მაძლევს ამას. სამაგიეროდ მინდა გითხრათ, რომ დავუშვათ ამ შემთხვევაში მე რა ასცენდენტი მქონოდა ვერტში, იქნებოდი უფრო კონტაქტური, უფრო კომუნიკაბელური, უფრო ლიდერულ ორგანიზებული თვისებების მატარებელი, რომელსაც მეტი სურვილი ექნებოდა რომ იყოს წინა პლანზე, მაგრამ იქნებოდა სერიოზული ბრძოლაც. აი რას და რა შორის. ახლა წარმოიდგინეთ თქვენ რომ კურო არის ფრიად მომთმენი და ფულის ყარათიანი მხარჯველი. მაგრამ ვერძი არის ძალიან მოუთმენელი და უყარათო მხარჯველი. აი აქ უკვე დაიწყებოდა ანტაგონიზმი ჩემს შიდა ნიშანს, კუროსა და ჩემს გარეგნობის და ასევე შინაგანი ბუნების ნიშანს, ანუ ამ შემთხვევაში ასცენდენტს ვერტ შორის. ეს რასაკვირველია დაძაბულობა შექმნიდა და ეს რასაკვირველია ნეგატიურ ზეგავლენას მოახდინდა ჩემს ნერვულ სისტემაზე. აქ ამ დიდი არჩევანის წინაშე ვიდგებოდით, ხან კურო მოერეოდა, ხან ვერძი და ხან ძალიან ყაირათიანი იქნებოდა და ძალიან უყაირათო ზოგჯერ. ხან ძალიან მშვიდი იქნებოდი კუროსავით, ხან ძალიან ფეთქებადი ვერძივით, რაც დისონანსს შეიტანდა, რასაკვირველია, იმიტომ რომ ხალხის უმრავლესობისთვის და გაუგებარი იქნებოდა, იმიტომ რომ ესე იგი ფაქტობრივად ჩემგან რას მოელიან თვითონ არ იციან, შეიძლება ხან ისეთი ვიყო, ხან ასეთი. ამიტომ ეს რასაკვირველია ცოტა უფრო რთული კომბინაცია ადამიანისთვის, თვითონ მისთვისაც გაუგებარია, რატო ახან ფეთქებოდი, ხან ძალიან ასეთ მშვიდი და სხვლებიც მუდმივად ზიან, აი რო თქვენ ფაქტობრივად ნაღმზე, რომ მე შეიძლება ნებისმიერ დროს აფეთქდეს. არის მშვიდის კარ, მას შეიძლება უცებ სასტიკად აფეთქდეს. ეს არის აი მაგათად კუროს და ვერძის კომბინაცია, ასცენდენტი და შინაგანი ბუნება მზე. ეხლა დავუშვათ აი კუროს დაბადების დროს, ენჩები დაბადების დროს, ასცენდენტი რო ყოფილიყო კუროში. რა მოხდებოდა და რა იერსახე მექნებოდა. მინდა გითხრათ, რომ ეს იქნებოდა სიმშვიდის განსახიერება. აბსოლუტური სტაბილურობა, სიმშვიდე, ესე იგი ჩემი წონასწორობიდან გამოყვანა იქნებოდა ძალიან რთული საკითხი, თუ შეუძლებელიც კი შეიძლება. ასე ვთქვათ, ვიქნებოდი ფინანსური გენიოსი. კურო, როცა ასცენდენტი და შიდა ბუნებით კუროა, ძალიან კარგად იცის ფულის ყარათიანი ხარჯვა გადაწყვეტილება. მოქმედებს პრინციპი 7 ჯერ გაზომერთხელ გაჭერი, ძალიან მთხილი წინ დახედული ექნებოდა, ძალიან კარგი მონაცემების მატარებელი ხელოვნების, დიზაინის, არქიტექტურის სფეროში, ერთგულება ექნებოდა მისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობის. არა ისე როგორც აი ახლა კი მნიშვნელოვანი, არამედ განსაკუთრებული მნიშვნელობის და ასე შემდგომ. ექნებოდა კარგი ორატიული მონაცემი, მაგრამ ტონი ექნებოდა ძალიან მშვიდი, წყნარი და სტაბილური. ეხლა წარმოიდგინეთ მე ისევ კურო, შიდა ბუნებით, ესე იგი მზემა კუროში და ამ დროს ასცენდენტი გადის ტყუპების ზოდიაქოს ნიშანში. ეხლა წარმოიდგინეთ აქ ისევ იქნება ანტაგონიზმით, რომ ტყუპები მაგხსენებათ ეს ჰაერის სტიქია, რომელიც არ მეგობრობს კუროს სტიქიასთან, კურო განეკუთვნება მიწის სტიქიას, აქ უკვე დისონანსია ესევ მათ შორის, როგორც არ მეგობრობს დაუშვათ ვერცთან კურო, იმიტომ რომ ცეცხლის სტიქია და მიწა და ცეცხლი ერთად რო იტყვიან ვერთან ცხოვრობენ, აქაც იგივეა. ესეც ანტაგონისტია. ეხლა აქ რა გამოდის უყურეთ, რა ბრძოლა მიდის ეს ადამიანებში.
ეს არის იმ ტიპის, რატოა ჩვენ ხშირად რომ ვამბობთ, რომ მეუბნებიან, რომ ეს კაცო ესეც კუროა დაუშვათ, ხო, ამ ნებისმიერი სხვა ნიშანი. ეს როგორი მშვიდი წყნარი დინჯია. ესეც კუროა, მაგრამ გიჟი გადარებულია. ზუსტად ამასთან აგვაქვს საქმე, შემოკარგებო ასე დროს. გიჟი გადარეული როა, იმას ასციდენტი აქვს ვერჩი, ამიტომ უცაბედი ფეთქებადობა ახასიათებს მას და კუროში როა ასციდენტის და შინაგანი ბუნებაც, მაშინ ის უფრო მშვიდი, წყნარი, სტაბილური. ახლა კურო და ასციდენტი ტყუპებში. რასაკვირველია, ეს კურო იქნება უფრო ინტელექტუალურად განვითარებული, აუცილებლად, უფრო კონტაქტური და კომუნიკაბელური, ვიდრე წინამორბედი ეს კომბინაციები ნიშნებისა და რასაკვირველია იქნებოდა ძალიან კარგი შუამავალი. ცალკეულ ადამიანთან ორგანიზაციებს შორის უპრობლემოდ მომენტალურად შექმნიდა შუამავლის ფუნქციის შესრულების შესაძლებლობას. ეს იქნებოდა ის კურო, რომელიც ამასთან ერთად მოდი აღვნიშნოთ, რომ იქნება კარგი, უფრო მეტად ლინგვისტური მონაცემების მატარებელი და უცხოენებს უკეთესად აითვისებდა. მაგრამ რასაკვირველი ანტაგონიზმიც საკმაოდ დიდი აქვს, რატომ? იმიტომ რომ ტყუპები მაგალითად მისცემდა მას შინაგან მერყეობას. რასაც კურო კატეგორიად ვერ იტანს. კურო ყოველთვის იცის რა უნდა და ძალიან სტაბილურია. ტყუპები მისცემდა მერყეობას, რაც საკმაოდ ცუდად იმოქმედებდა ნერვულ სისტემაზე კუროსი. და აქ უკვე შინაგანი ბრძოლა მიდის მის გარეგნულ გამოვლენებებს შორის, როდესაც მან უნდა აერჩიოს და უცებ აქ თუ ტყუპები ჩაერთო, ვერ აკეთებს არჩევას, რაც აღიზიანებს მის შიდა ბუნების კუროს. და პირიქითაც სტაბილურობა და სიმშვიდე მაგალითად კუროსი ძალიან აღიზიანებს მრავალფეროვანი სწრაფაცვლადი დინამიური სიტუაციების მქონე ტყუპებს. ტყუპები ვერ იტანენ, როცა ერთი და იგივე დიდხანს დევს ერთ ადგილას. მათ ნევროზული მოусმენრობა ახასიათებს და მოხსენებთ ყველაფერი უნდა შეცვალონ. დღეში შეიძლება რამდენჯერმე შეუცვალონ მაგალითად წიგს თავისი ადგილმდებარეობა, რასაც კურო კატეგორიულად ვერ იტანს. კურო რო დადებს, ის უნდა იდოს თუ გინდათ 3 დღე, მაგრამ ხელი არ უნდა ახლოს. ახლა ნახეთ, რა შინაგანი ბრძოლა ეწყება ეს ადამიანს, როცა ესეთი ორი ნიშანი ახდენს მასზე ზეგავლენას. ასკვლელი ეს საგრძნობლად ნეგატიურ დახს დაასვავს მის ნერვულ სისტემას. ამიტომ აქ უკვე პრობლემა მიდის არა მარტო გავარებასთან დაკავშირებით, არამედ იმასთან, რომ კურო მაგალითად სტაბილურია, ყაერათიანი ხარჯველია, ტყუპები ასევე არა. ტყუპები ძალიან სუსტრაფია, კურო უფრო მშვიდია. და ახლა აუშვოთ ეს ვარიანტიც რომ დაუშვოთ იგივე სასკვალო სფეროში აქ პრობლემებია, იმიტომ რომ კურო ეთხოვს ერთგულებას და ძალიან სტაბილურია პარტნიორის ურთიერთობების მიმართ. ტყუპები პირიქით. აქ ორი ტყუპია და ერთს უნდა ერთი, მეორე საწინააღმდეგო. ამიტომ ტყუპებს ეს პარტნიორი ხან მოწონთ, ხან არა. რაც კუროსთვის აბსოლუტურად მიუღებელი ესეთ პოზიცია, რას ქვიან მოგწონს ან არა. აქ უნდა გადაწყვეტო ანისი ან ასე, ხო კურო ყოველთვის წყვეტს და ტყუპები არა. აქ უკვე სეროზული ანტაგონიზმია და ტყუპები ფლირტის მოყვარულია, რასაც კურო კატეგორიად ვერ იტანს. და ტყუპები გონებრივ ანალიზური კუთხით უდგებიან სიყვარულს. კურო უფრო მეტად ემოციური გულის ელემენტი აქვს მას. აქაც ნახეთ რამდენი ანტაგონიზმია, რაც რასაკვირველია ძაბავს ურთიერთობებს. ამიტომ ეს კომბინაცია ცოტა უფრო უარესია, ვიდრე დავუშვათ იგივე კურო ყოფილიყო. კურო გეჩხიბი, უფრო მისაღებია, რაც მე მაქვს, მაგალითად ამ შემთხვევაში რატო? იმიტომ რომ მსგავსი ნიშნები არიან, წყლის სტიქია, გეჩხიბი, ამიტომ ამით არებს ცოტა მეტ ემოციურობას, თუმცა გარეგნულ სტაბილურობას უნარჩუნებს მას, აძლევს უფრო მეტ დიპლომატიურობას. კურო ნაკლებად დიპლომატია, მინდა გითხრათ ზოგჯერ უტაკტოც არის და ესეთ რაღაცას ეტყვის ადამიანს, რომ მტრისას დავისას. კერჩხები აძლევს მას ცოტა დიპლომატიურობის გამოვლენის შესაძლებლობას და ეს უკვე დადებითი მომენტია, ანვითარებს მასში მეტ ინტუიციას. ეს დადებითი მომენტია, აძლიერებს განსაკუთრებულ ტოლვას ოჯახისა და ოჯახური ფასეულობებისადმი, ტრადიციებისადმი, რაც კუროსთვის ასევე მისაღებია. ამიტომ აქ უკვე ბევრი მსგავსებებია და მათ შორის ეს ურთიერთობა გაცილებით უკეთესია. ეხლა წარმოედგინეთ, რომ კუროს ნიშნით არის დაბადებული ადამიანი, რომელიც ასციდენტი აქვს ლომში. ლომი ცეცხლის სტიქია და ამიტომ აქ გამდინარე იქნება უკვე კურო, რომელიც არის გარეგნულად მეტად პომპეზური, მეფური მიხრამოხრით, საქციელით, მანქანით გადმოსვლა და ჩაჯდომა არის მთელი სპექტაკლი და შოუ. ეს უკვე შოუმენი კუროა, მოდი თქვათ ასე, რომელსაც თითოეული მოძრაობა აქვს რაღაცა მეფური, რაღაც განსაკუთრებული გამოხედვა, საუბარი სტილი და ასე შემდგომ. ეგ შეუძლია იმდენი ისეთ სიტყვები გესროლოთ, რომ დაგალბოთ რო იტყვიან, ხო? მსახიობი, წყინმალი არტისტი უნდა გაიწყდებათ, რომ ლომი მართავს თეატრალურ სამყაროს. ამიტომ მსახიობია ფაქტობრივად, ხო? ესეთი კურო. ამიტომ ეს უკვე ცოტა სხვა სტილის კუროა, მაგრამ სამაგეროდ კუროში არის ელემენტები სიზარმაცისა და ლომში ხო არის და არის. ამიტომ ეს არის ცოტა ზარმაცი კურო, უნიჭიერესი, მაგრამ ძალიან ზარმაცი. ამასთან ერთად აქაც იქნება რასკვლელი ანტაგონიზმი, იმიტომ რომ ლომი მოიხსენებათ ეგოისტია, დიქტატორული ელემენტების მატარებელია, ტოლვაძალ
ძალაუფლებისადმი განსაკუთრებულია, კურო არ არის მაინც ლიდერი, ხელმძღვანელი, ეს არის უფრო მეორე. კუროს რჩევნა ყოველთვის ვინმეს ლიდერის ზურგს უკან იდეას. ლომი არა, პირიქით უნდა იყოს წინა პლანზე და ლიდერია. ეს სწორედ იმ სტილის კუროა, რომელიც მაგალითად არის ლიდერული ხასიათის, მებრძოლისთვის კაი რომ მეუბნებიან ხოლმე, რომ კურო არის ესეთი, მეომარი, მებრძოლი და სულ ყურადღების ცენტრში ყოფნა უნდა და ყველაფერი საუკეთესო რომ უნდა. პრინციპში კლასიკური კურო ეგეთი არ არის, მაგრამ ასცენდენტი ლომში უკვე აძლევს აი ამ ელემენტებს თვისებებს, რომელიც მასში ვლინდება და ხშირად ეს კურო ვერ ხდება, რომ ის თურმე ლომის ზეგავლენაა. და ხა წარმოგიდგენთ ადამიანი, რომელიც ვერ ერკვევა დაუშვათ ასტროლოგიაში, ხო? მისთვის ძალიან ძნელად გასაგები ხდება ეს ამბები, იმიტომ რომ ისიც კუროა და მისი მეზობელიც კუროა. ის ესეთი პომპეზურია, ეს კიდევ შვიდი წყნარი, არავითარ ესეთი სურვილები არ აქვს რაც იმას, ხო? და მე მეკითხები ხშირად რომ რატო, როგორ ეს ორი კურო და ესეთი განსხვავებები, რაშია საქმე? რასაკვირველია განსხვავებები მოდის პირველ რიგში დაბადების საათიდან, დაბადების თარიღიდან, წლიდან გამომდინარე, დაბადების წლიდან და ბევრი სხვა პარამეტრი ახდენს ასეთზე გავლენას თავისთავად. იგივე სხვა პლანეტების ადგილმდებარეობაც თუ სხვადასხვა დღეს არიან დაბადებული, რასაკვირველია იქნება მნიშვნელოვანი. აპრილშია დაბადებული ის კურო თუ მაისში ესეც აძლევს გარკვეულ თავის ელფერს, მაგრამ პირველ რიგში აი მზის და ასცენდენტის ზეგავლენა. ეს განსაკუთრებული მნიშვნელობა, იმიტომ რომ ასცენდენტი ეს გარეგნობაა. პირველ რიგში, რასაც ჩვენ ხედავთ ადამიანში, ეს არის მისი გარეგნობა, გარესაქციელი და გარესაქცielis პრინციპები. აი ამას სწორედავლენს ის ასცენდენტის ნიშანი, რომელიც დაბადების საათთან არის დაკავშირებული. ამიტომ ხშირად შეიძლება ჩვენ დავინახოთ აი ესეთი აქტიური, ენერგიული, ვერძივი და უშუალოდ ვერძის სტილის თვისებების ადამიანი და გონია რომ რაღაც ცეცხლის ნიშანია. თურმე ასცენდენტი აქვს ცეცხლში, ან ლომში, ან დაუშვათ თუნდაც ვერტში, მაგრამ შიდა ბუნებით ამ დროს სულაც არ არის ესეთი და მე როცა უკვე ახლო გავიცნობთ, მე გასაგები ხდება რომ შიგნით სულაც არ არის ესეთი აქტიური, ენერგიული, ესეთი პომპეზური, როგორც ის მის გარეგნობაში ჩანს. აი სწორედ ასცენდენტის და ეს სწორედ მზის პოზიციების ადგილმდებარეობა გვაძლევს ესეთ ზეგავლენას. ეხლა წარმოიდგინეთ რომ კურო დაუშვათ იგივე მე და ასცენდენტი მქონოდა ქალწულში. აი ეს იქნებოდა დიდი ბანკირი, დიდი ფინანსისტი, დიდი ეკონომისტი. ანუ ეს არის ესეთ ნიშანი, რომელსაც ყოველთვის ბანკში თავისი თანხები აქვს ჩადებული, იცის სად რამდენი როდის წამოიღოს, რაში ჩადოს და აქედან გამომდინარე არის სისუფთავი და წესრიგის დიდი მეხუთბე. ასცენდენტი ყველაში რომის უნარიან ქალწულში კუროს ზარმაც ნატურას არ აძლევს მოსვენების საშუალებას. ამიტომ ვერანაირ სიზარმაცეს ვერ აპატიებს. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მშრომელი კურო. ამასაც შეიძლება მეკითხებია რატო ეს კურო ეხლა ხან იყოს ჩვენ სიტუაცია ძმები იყვნენ კუროები და ერთი ზარმაცი და მეორე ძალიან შრომის უნარიანი და იმ შობელს უკვირდა და აი აღმოჩნდა რომ ერთ ასცენდენტი ლომში აქვს მეორეც ქალწულში. და ეს აძლევს უკვე ამხელა განსხვავებას დაუშვათ მათ იმის გარდა რაც კუროა განსხვავება იყო მათ შორის წლებშიც, მაგრამ იქ იმდენად ზეგავლენას არ ახდენდა როგორც ეს ასცენდენტის გამოხატულება მათზე. და რასაკვირველია ქალწულში ეს ასცენდენტი მისცემს გარეგნულ სტაბილურობას, გარეგნულ სერიოზულობას, ზედმეტ ეს ამ კუროს ვერ დააცდევენ სიტყვას და კურო საერთოდ მოლაპარაკეა და კარგი ორატორია, მაგრამ აი ქალწულში ასცენდენტი ზედმეტ ლაპარაკს ვერ იტანს, იქნება უფრო საქმის ადამიანი, ვიდრე დაუშვათ ზედმეტი ლაპარაკის. სისუფთავე, წესრიგი და უხალტურო მუშაობა. აი მისი კრედო როგორ იქნება. ანუ ქალწულის ეს ელემენტები თვალშისაცემი იქნება, თუმცა კომბინაცია ძალიან კარგია, რომ ქალწული და კურო მონათესავე ნიშნები არიან და მათთვის ორგანიზებულობა, დისციპლინა, შეუპოვრობა, სტაბილურობა, ყაერათიანობა ეს მოხდი ცხოვრების სული კრედოა, როცა ასცენდენტს და მზეს ეს საერთო თვისებები აქვს. ძალიან კარგი კომბინაცია, ეს ადამიანის შინაგანათაც და გარეგნული გამოხატვით აბსოლუტურად ერთნაირია, რაც უადვილებს მას მიზნის მიღწევას და შიდა კონფრონტაციას და ნერვული სისტემის გაღიზიანებას ეს პარამეტრი უკვე არ იწვევს მასში. ну დაუშვათ მზეს ეგ აქ ადამიანს კურო ზოდიაქოში, მაგრამ ასცენდენტი დაუშვათ მოხდა დაბადების მომენტში სასწორში. ეს არის ელეგანტური კურო. რომელიც არის ძალიან ეთიკური, ძალიან ელეგანტური, ძალიან ესთეტი, რომელიც ყოველთვის კარგი პარფიუმერით, კარგი კოსმეტიკით გამოირჩევა და რომელიც არის დიპლომატი. აი ეს არის კურო საკმაოდ რბილი, როგორც რომელიც არის მშვიდობის ტრენდი, ყველგან სადაც შევა, შეაქვს სიმშვიდე, ჰარმონია, სილამაზე და არა აგრესია, დეპრესია, აგრესიას იგივე რიტანს. ეს არის ყველაზე მშვიდი სტილის კურო. და თან მოდით ავუშვათ რომ ეს არის კურო, რომელიც შეიძლება იყოს ძალიან დიდი ხელოვანი. ხელოვნების ნიმუშების
განსაკუთრებული აღქმის უნარი ქონდეს მას. შეიძლება იყოს კარგი დიზაინერი, არქიტექტორი, კი ბატონო, მაგრამ აქ რასაკვირველია მიუხედავად ამ გარკვეული მსგავსებებისა და სასქეთუდანაციებისა, გვექნება აუცილებლად დისონანსი. რა კუთხით? როგორც ტყუპებთან შემთხვევაში, აქაც სასწორი მოგეხსენებათ გაურებული ნიშანია, აიწონა მისი ფსიქოტიპის ერთ-ერთი მთავარი ნაწილია. ამიტომ ზოგჯერ ეს იქნება ყურო, რომელიც დროულად ჩვენს ვერ აკეთებს. პარტნიორი ხან მოწონს, ხან არ მოწონს. დილით არის მასთან ემოციური მოსკოვლებული გახსნილი, საღამოს დისტანციური საკუთარ თავში ჩაკეტილი, რაც ყუროს მაინდამაინც არ ახასიათებს. მაგრამ სასწორი ასცენდენტში ამ ტენდენციებს მასში მეტად ქმნის. და რაც აღიზიანებს უკვე მის შიდა სტაბილურობის მეხუთბე ყუროს. ამასთან ერთად მოდით დავუშვით, რომ სასწორი ზოდიაქოს ნიშანია, რომელიც ასევე სულსწრაფია, უყერად თუ არა, რასაც ყურო კატეგორიულად ვერ იტანს და ეწინააღმდეგება ყოველივე ამას. სამაგიეროდ მინდა აღვნიშნო, რომ ესეთი ყურო იქნება ძალიან სამართლიანი. და ვერ აიტანს ვერანაირი ფორმის უსამართლობას. თუ მაგალითად შეიძლება რაღაც სხვა, დავუშვათ, ყურო ტყუპების შემთხვევაში მან რაღაც თვალი დახუჭოს რაღაც უსამართლობას. ამ შემთხვევაში ყურო სასწორის ასცენდენტით გამორიცხულია, რომ უსამართლობაზე თვალი დახუჭოს, უბრალოდ შეიძლება ძალიან აგრესიული აღმოჩნდეს. რაც მისთვის დამახასიათებელი ამ დროს პრინციპში სულაც არ არის. მაგრამ ეს ტენდენციები სწორედ აქედან გამომდინარეობს. თუმცა, მოით აღვნიშნოთ, რომ კი, ძალიან საინტერესო პიროვნება შეიძლება იყოს ძალიან სიმპათიური გარეგნულად. ვიმეორებ საოცარი ესთეტი და ძალიან მოსაწონი საზოგადოების თვით, რომ კონტაქტურიც იქნება, კომუნიკაბილურობიც, ორატორული მონაცემებიც კარგი იქნება, არტისტული შესაძლებლობები კარგი, ეფექტური პიროვნება, უდავოდ. მაგრამ შიდა კონფრონტაცია უცებად იქნება, იმიტომ რომ სასწორის ნეგატიური თვისებები და ყუროს თვისებები აბსოლუტურად არ ეთანხმებიან ერთმანეთს და ამიტომ აქ შეიძლება ამან ცოტა დაასუსტოს მისი ნერვული სისტემა. ანუ ცოტა ესეთი ადამიანი ნევროზული შეიძლება აღმოჩნდეს. მიუხედავად იმისა, რომ გარეგნულად შეიძლება ძალიან მიმზიდველი იყოს და ქარიზმატული, მაგრამ შიგნით ისე მშვიდად არ იქნება საქმე, როგორც მაგალითად ყუროს და ქალწულის შემთხვევაში, სადაც ნერვული სისტემას მდგრადია, ეს ყურო მართლა სტაბილურად მშვიდია. აქ ამ შემთხვევაში ეს გარეგნული შეიძლება არტისტული სიმშვიდე იყოს და შიგნით მე დავუშვათ სიტუაცია თუ შეიგნო უცებ აღმოაჩენთ რომ საკმაოდ ნერვიულია. აი ეს უკვე ასცენდენტის სასწორი აძლევს მასამოს. ეხლა თუ გვაქვს ჩვენ შემთხვევა რომ ადამიანი ყუროს ნიშანია და ასცენდენტი აქვს მორიელში, ეს განსაკუთრებული შემთხვევაა მინდა გითხრათ, ოღონდ ამ შემთხვევაზე მე მოდი ვისაუბრებ ცოტა ხანში, იმიტომ რომ ჩვენ ახლა მოგვისწრო საეთერო დრომ, რომელიც უკავშირდება რეკლამას. ეხლა ცოტა ხნით ჩვენ გავალთ რეკლამაზე და შემდგომ უკვე გავაგრძელებთ აი სწორედ ამ კომბინაციიდან ყურო, მზე, შინაგანი ბუნება ყურო და გარეგნული ნიშანი ასცენდენტი მორიელის. ჩვენ საუბრობთ ესე იგი, პრიად მე მგონი საინტერესო თემაზე, როდესაც ასცენდენტის ნიშანი ახტენს და გავლენას ადამიანზე და ასცენდენტი მოგეხსენებათ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ეს არის ამომავალი ზოდიაქოს ნიშანი და მის დაბადების მომენტში ჰორიზონტზე გამომდინარე დაბადების საათი და რომელიც ქმნის ადამიანის გარე ფორმას, გარე საქცელს და ამავდროულად შინაგანი ბუნების მნიშვნელოვან თვისებებსაც აღალიბებს, რაც უპირატესად ვლინდება მის გარეგნობასა და გარე საქცელში და ამაზე ვსაუბრობდით. ამ შემთხვევაში ჩემს მაგალითს, აი მე როგორც ყურო ზოდიაქოს ნიშანმა, ავიღეთ ჩემზე ეს პასუხისგებლობა, იმისთვის რომ უკეთესად წარმოიდგინოთ, ეს ეხება ყველა ზოდიაქოს ნიშანს, აბსოლუტურად, მაგრამ უბრალოდ უკეთესად რო წარმოიდგინოთ, აი მე მაგალითად ყურო, რომელიც შინაგანი ბუნებით ვარ ყუროს თვისებების მატარებელი, გარეგნობის ნიშანი თუ მაქვს სხვადასხვა, როგორ გამოავლენ ჩემს შიდა ყუროსებრ ნატუროს. იგივე შეიძლება ითქვას მაგალითად ნებისმიერმა შეიძლება თქვას, თუნდაც ავიღოთ შვილდოსანმა. და მაგალითად შვილდოსანი თუ არის შინაგანი ბუნებით ადამიანი, აი დავუშვათ ასცენდენტი თუ აქ მას ვერჩი, რას აძლევს ასეთივე კომბინაცია იქნება, თუ მას ყუროში აქვს ასცენდენტი, თუ აქ მას მაგალითად ყუპებში და შემდგომ აი ეს წყობა დააშვით ეს პრინციპი, რომელსაც ახლა აუნიშნავთ, ეს ყველა ზოდიაქოს ნიშანს ეხება. და ამიტომ მე ახლა სწორედ შევჩერდი წყობაზე, როდესაც დავუშვათ ადამიანის შინაგანი ბუნებით ყუროა, დავუშვათ მე და ამ დროს გარეგნობის ნიშანი მე რომ მქონოდა დაბადების მომენტში არაკერჩხები როგორც მაქვს ახლა, არამედ დავუშვათ მორიელი. რა მოხდებოდა ამ შემთხვევაში? მინდა გითხრათ რომ საკმაოდ ძლიერი კომბინაცია ეს ყუროსთვის, იმიტომ რომ მორიელი მოგეხსენებათ ეს არის ნიშანი, რომელსაც აქვს მაგიური თვალები და გამოხედვა, რომლის მზერას ბევრი ადამიანი ვერ უძლებს. რენტგენის ხივით ასხივებს, რო ეთქვან იგი ადამიანში და რომელიც არის ძალიან სექსუალური
გარეგნული სექსუალური არა მარტო ფორმები, არამედ მიხრა-მოხრა, საქციელი გამოხედვა თვითონ მორიელმა ხშირად არ იცის. რომ მას აქვს ესეთი სექსუალური ძლიერი ვიბრაცია, რომელიც სხვა ადამიანებზე ახდენს ზეგავლენას და ხშირად ვერ ხდება, სულ მოდიან ხშირად მინდა გითხრათ რომ მეკითხებიან რომ არ ვიცი რა ხდება ჩემს თავს, მაგრამ რატომღაც ადამიანის აღზნებას ვიწევ რომ მიყურებენ. აი ზუსტად ეს არის ვიბრაცია სწორედ მორიელისა, რომელიც ახდენს ამ ზეგავლენას. მორიელი მოგეხსენებათ ასევე არის ძალიან ქარიზმატული პიროვნება, თან აქვს კარგი ორატორული მონაცემები და არის მეუმარი მებრძოლი სულისკვეთების. აი ეს უკვე იქნება კურო, რომელიც არის საოცარი გამოხედვის მატარებელი და ამ გამოხედვას ყველა ვერ გაუძლებდა, კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომელიც არის საჭიროა ძალიან შემტევი, აგრესიულიც კი, სადაც ეს აუცილებელია, ძლიერი რწმენის მქონე და ბრწყინვალე ინტუიციური თვისებების მატარებელი. ეს არის ის კურო, რომელიც მაგალითად ხშირად ასევე გრძნობს სიკვდილის სურნელს, თუ აქ სტუდენტი მორიელში. ეს არის ის კურო, რომელიც არის გადასწარევი ორატორი და გარეგნულად სტაბილური, მშვიდი, სერიოზული, ოღონდ უფრო აქტიური. თუმცა მეორე ზოგჯერ შეიძლება აქტიურობა და აგრესიულ ელემენტებშიც გადადიოდეს თუ ეს საჭირო, მაგრამ შინაგანად და გარეგნულად ფლიანობაში ეს ნიშანი სტაბილურია, მოდით ვთქვათ ასე. მაგრამ ეს არის კურო, რომელიც არის ყველაზე ეჭვიანი, გაითვალისწინეთ. ამიტომ ოდნავ მაინც რამე თუ არ მოეწონა ადამიანში, ან რაიმე ეჭვმა იჩინა თავი, მტრისას დავისას ესეთ რეაქცია იქნება მას. ეს არის კურო, რომელიც ნეგატიური თვისებებიდან გამოყვეთ არნახული სიჯუტე. როგორც მორიელი ესე კურო ჯიუტები არიან და გინდ გარეგნულად, გინდ შინაგანად ამას ავლენს და არც ერიდება თავისთავად. ეს არის კურო და მორიელი, რომელიც აი შეიძლება იყოს უტაქტო და პირდაპირ შუბლში მიახალოს ადამიანს ასაც ფიქრობს თან სარკასტულ გესლიანი არა მარტო უნდა თქვათ გამოთქმებით, არამედ გამოხედვით. აი ესეთ კუროს აქვს თვალებშიც კი, უნდა თქვათ ასე სასწაული სარკაზმი. და აი ამ გამოხედვით და გამოთქმებით შეიძლება ადამიანი ცუდ დღეში ჩააგდოს. ამიტომ ეს ყველა ლაპარაკო ეს უკვე მინუსია თავისთავად, ხო? და ამიტომ ამ მინუსებზეც აუცილებლად ვამახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ აქვს ამას თავისი დადებითი აღნიშნა, რაც თავიდანაც აღნიშნე, ქარიზმატული ესეთი კურო ძალიან და ძალიან სექსუალური, მაგრამ ამავდროულად შეიძლება იყოს ესეთი ცოტა დამანგრეველი ენერგიის მატარებელი, იმიტომ პირდაპირ შუბჩო და ესე რომ შეხედავს თან თქვათ ცოტა აგრესიული გამოხედვით და სარკასტული და თან სიტყვებით, ეს შეიძლება დამანგრეველი აღმოჩნდეს სხვა ადამიანისთვის. ამიტომ ეს ტენდენციები მას ძალიან გამსაფრებული აქვს, რაზეც უნდა იმუშაოს აუცილებლად, იმიტომ რომ ესეთ კუროსთან ადვილი არ არის. მინდა პირდაპირ გითხრათ, იმიტომ რომ ესეთი კურო მაქსიმალისტია მოთხოვნათა ნუსხა პარტნიორებისადმი გაცილებით უფრო მაღალი აქვს, ვიდრე ჩვეულებრივ კლასიკურ კუროს და ამიტომ მორიელის და კუროს დაზავი მართალია ძალიან ძლიერი ადამიანია. მისი დაჩოქება, შეშინება ფაქტობრივად შეუძლებელია და ძალიან შეუპოვარია მიზნეს მიღწევისას, მაგრამ აი ეს ნეგატიური ტენდენციები მას შეუცვლად ითხოვენ ყურადღებას, როგორც ხელისშემშელი ფაქტორები. და აღნიშნოთ ახლა მოდით უკვე კურო დავუშვათ იგივე მე და ასცენდენტი რომ ქონოდა ამ შილდოსანში. ეს იქნებოდა ძალიან მხიარული კურო. ანუ იქნებოდა გაცილებით რომ მხიარული, იუმორით ახსავსე, გაცილებით უფრო მეტად ოპტიმისტური, შეიძლება რაღაცებს სწავლობ მინდა გითხრათ შილდოსნებისგან, იმიტომ რომ ძალიან მომწონს ეს ზოგიერთი მარტივისებები და რაღაც ელემენტები გადმოვიღეთ ჩემთვის, ახლა რამდენად გამოდის ეს სხვა ამბავია, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ეს იქნებოდა ძალიან კონტაქტური, ძალიან კომუნიკაბილური, დიდი მოგზაური კურო, რომელიც დიდ სიამოვნებას მიიღებდა ასევე მოგზაურობებისაგან, სოციუმთან ურთიერთობების კურო, საერთოდ ნაკლებად, თქვა, სოციუმიანი ნიშანი, უფრო ურჩევნია განმარტოება საკუთარ თავთან. აი მას რო ქონოდა ამ შილდოსანში ასცენდენტი, მაშინ იქნებოდა ძალიან დიდი წარმომადგენელი სოციუმისა, ძალიან აქტიური საზოგადოებაში და ეს იქნებოდა ნიშანი, რომ იქნებოდა უფრო გონებამახვილი. და უნდა გითხრათ, რომ მიაღწევდა მისი ორატორული მონაცემები, როცა ასცენდენტი არის შილდოსანში ან ტყუპებში, უმაღლეს წერტილს. აი ეს არის ის კურო, რომელსაც ვერ გააჩერებდით. თუ ჩართავდა საუბარს, ნუ იქ უკვე 19 სიტყვა წამში. აი ეს არის კურო არნახული ორატორული მონაცემების მატარებელი ამ შემთხვევაში და ნუ ახლა თქვენ თუ გინდა წარმოედგინოთ აი ესეთ სტილის კურო, ეს არის დაახლოებით არისტოტელეს სტილის კურო, ეს არის დავუშვათ ულიანოვ ლენინის სტილის კურო, ეს არის დავუშვათ ადოლფ ჰიტლერის სტილის კურო, რომლებიც საოცარი ქარიზმით ხასიათდებოდნენ საუბრის დროს და უწყინვალის ორატორული მონაცემები ჰქონდათ.
მაგრამ დადებითი არის რა ამაში, რომ ეს არის უფრო ვიმეორებ, არამედ კონტაქტური, არამედ უფრო მხიარული და ოპტიმისტური კურო, რომელიც არასოდეს ზოგიერთ კუროს ახლა დავუშვათ, როცა კურო არის და დავუშვათ მემორიალშია ასციდენტი, აი მას შეიძლება დრამატიზირების უნარი კონდეს სასწაული. თუ რამე ისე არ გამოუძის, როგორც მას სურს, აი ადრამატიზირებს ძალიან ცხოვრებას და ძალიან მძიმდება და სხვასაც ამძიმებს. ასციდენტი მაგალითად მშვილდოსანში პირიქით ეს არის კურო ძალიან მსუბუქი, რომელიც ეთქვის, რომ რა პრობლემაა, არ გამოვიდა, არა უშევ, შემდეგზე გამოვა და გამოუემართლოც. ანუ ეს ძალიან პოზიტიური ელემენტების კუროა, მინდა გითხრათ თავისი ხასიათით და თავისი ბუნებრივი სტრუქტურით. და დიდი მოგზაურობის დიდი მოყვარული. რაც შეეხება ახლა კურო თხის რკაში. ეს აბსოლუტურად სხვა სურათი. ეს არის ყველაზე სერიოზული კურო, თუ შეგეძლია წარმოედგინოთ. რომელიც ხო, სხვა შორის ასციდენტი მშვილდოსანში დამოიწვა მე თქვა, ისე აი რა აქ ახლა ამას კიდე ნეგატიური. აი ზუსტად როგორც ასციდენტი მორიელში, ასევე ასციდენტი მშვილდოსანში, აი ერთადერთი რიციც არის ცუდი. აქაც სარკასტულია და სარკასტული გამოხედვები აქვს. რამაც შეიძლება ცოტა ნეგატიური დაღი დაასვას მის ზოგიერთ ურთიერთობას. მაგრამ იმდენად ხიარულია, რომ ეს მისი გარეგნული სიმხიარული, გარეგნული კონტაქტურობა, კარგი ორტული მომცემი ხშირად კომპენსირებას უკეთებს. აი მის ცოტა სარკასტულ გამოთქმებს და გამოხედვებს ასციდენტ მშვილდოსანთან დაკავშირებით. აი ასციდენტი თხის რკაში, აი ყველაზე ასე ვთქვათ, სერიოზული კურო თუ კიდათ. წარმოიდგინოთ აი ეს კომბინაცია ზუსტად, იმიტომ რომ აქ შემოკარგებო ეს არის ნიშანი, რომელიც აი შეიძლება ასე 2 საათი გიყუროთ, თვალი არ მოგაცილოთ, ერთი არ გაიღიმოს და ხმა არ მოიღოს. ძალიან მშვიდი, წყნარი, გაწონასწორებული, აბსოლუტურად დარწმუნებული თავის პოზიციაში. მაქსიმუმ თუ მან მადლობა გადაგიხადოთ თქვენი მოსმენის შემოგვიძე, ჩათვალეთ რომ ძალიან მოეწონა. ამაზე მეტი ემოცია მას არ აქვს. ანუ ესეთ კუროს ემოცია ჩაკეტილი აქვს. ეს არის საქმის კურო, რომელიც გიმტკიცებთ თქვენ პატივისცემას საქმით და არა ზედმეტი ლაპარაკით და არა ზედმეტი დაუშვათ მოქმედებით. ეს არის ის კურო, რომელიც ზედმეტს არ ლაპარაკობს, უფრო საქმეზეა გადასული და თუ იტყვის ერთ-ან ორს ისეც, რომელსაც წყალი არ გაუვა. აი გინდათ ესეთი დაუშვათ დაახლოებით ფსიქოტიპი წარმოედგინოთ, ხო? აი მაგალითად სტალინი. აი დაახლოებით ესეთი სტილის კუროა, ზუსტად ეს ვარიანტი, როდესაც აი ზედმეტს არ ლაპარაკობს, მაგრამ თითოეული მისი გამოხედვა, ან დაუშვათ რაღაცის თქმა, ეს უკვე ყველასთვის კანონია. ეს არის სწორედ აი კურო ასციდენტი თხის რკაში, რომელიც არის არნახულად შრომის უნარიანი, არნახულად მიზანსტრაფული და ეს არის ფინანსური გენიოსი. უდიდესი ბანკირები, უდიდესი ეკონომისტები, ფინანსისტები, სხვა შორის გადასარევი ინჟინრები, პოლიტიკოსები, აი ესეთ პოლიტიკოსი იქნებოდა გადასარევი, მინდა გითხრა, ესეთ პოლიტიკოსი აშენებდა ნებისმიერ ქვეყანას, იმიტომ რომ ყველას მოთხოვდა, პასუხისმგებლობის გზნობა აქ არნახული, ამიტომ მომთხოვნელია, როგორც ხელმძღვანელი და ერთ-ერთი საუკეთესო. ეხლა წარმოიდგინეთ კურო ადამიანი და ამ დროს გარეგნობის ნიშანი აქვს მერწყულში. ეს არის აბსოლუტურად სხვა სტილის კურო, რომელიც გარკვეულ დისონანსს შეუქმნის კუროს. რატომ? იმიტომ რომ მერწყული მოგეხსენება ძალიან თავისუფლების მოყვარია, კურო კი ძალიან ტრადიციონალისტია. აქ უკვე შიდა ბრძოლა ეწყება მას, მის კონსერვატიულ ტრადიციულ მხარესა და მის ამ შემთხვევაში ასციდენტიდან გამომდინარე რეფორმატორულ თავისუფლების მოყვარე სპონტანური იმპროვიზაციის თვისებებს შორის. რაც რასაკვირველია დისონანსს შეუქმნიდა. თუმცა გარკვეული პოზიტივი აქ რასაკვირველი არის, იმიტომ რომ მერწყულის მაგალითად კომუნიკაბილურობა, მერწყულის უნარი რაღაც სიახლეების შემოტანისა ცოტა გაამხიარულებდა და მრავალფეროვანელფერ შეძენდა კუროს ცოტა ზედმეტ კონსერვატიულობას, იმიტომ რომ კურო ზედმეტად კონსერვატიული ტრადიციულია და მაგალითად იგივე ჩაცმულობა რო ავიღოთ, ხო, კუროს უფრო უყვარს კონსერვატიული სტილის ტანსაცმელი, ავანგარდულ ტანსაცმელს ვერ იღებს. აი ეს უკვე იქნება ის კურო, დაუშვათ რომ წარმოიდგინეთ როგორც დიზაინერი თუნდაც, ხო? ან როგორც თუნდაც უბრალოდ აი მოდის მოყვარული, რომელსაც ექნება აუცილებლად ტრადიციული პრინციპებით ჩაცმულობა, ოღონდ შიგადაში აუცილებლად თანამედროვე ელემენტებით. აი ტრადიცია რეფორმებთან და სიახლეებთან. აი შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, ეს არის კურო. საოცრად გონება მახვილი, ალბათ ყველაზე გონება მახვილი კურო. აი ეს კომბინაცია კუროს ტვენი საერთოდ ცოტა ნელა მოძრაობს, მინდა გითხრათ. უფრო რაჭველი ამ კუთხით, მაგრამ აი როცა მერწყული აქვს ასციდენტში, აი ეს უკვე იწყებს აქტიურ მოძრაობას მისი გონი, დაინტერესებს ყველაფერი ახალი, არაჩვეულებრივი, ეგზოტიკური, ამიტომ კარგი შეხამება მისი ასე ვთქვათ კონსერვატიული ტრადიციული მხარისა და მისი ასე ვთქვათ რეფორმატორული სულისკვეთებისა. ეს არის კურო, რომელიც კარგად ფლობს თანამედროვე ტექნოლოგიებს, კომპიუტერულ ტექნოლოგიებს და მშვენივრად იყენებს ყოველივე ამას. ეს არის კურო ყველაზე დიდი დემოკრატი.
აი ეს ამბობს მაშინ ესე გირჩევ შე როგორც გიტა თავის პორჩანს უტოვებს ხვებს რასაც მაინდამაინც ახლა სხვა დროს კურო ნაკლებად იყენებს ამ მეთოდოლოგიას უფრო ურჩევნია პარიტეტული ურთიერთობები და ამ შემთხვევაში შეიძლება დაუთმოს კიდეც ადამიანს და ამ ხრი უფრო რბილია სხვაჩვენს კარგი დიპლომატიური მონაცემები ექნება ამ სტილის კუროს და აუცილებლად ექნება ცოტა ესე ვთქვათ საინტერესო მიდგომები მეგობრული კონტაქტების მიმართ ეს იქნება ალბათ ყველაზე კარგი კურო რომ პრაგმატულობა ცხოვრებისეული მიდგომისადმი რომანტიულ სენტიმენტალურ ელემენტებთან ერთად. თუმცა აქ გარკვეული პრობლემები მაინც შეიძლება შეექმნას ამ კუროს რა კუთხით. მოგეხსენებათ რომ კურო პრაგმატიკოსია და წინაცე ყველაფერი გათვლილი აქვს მაინც მას და აი რასაც ხედავს მიიჩნევს რომ ეს არის, რასაც ვერ ხედავს ის არ არის. ესეთი მიდგომა აქვს ტრადიციულად, მატერიალისტია ძალიან. თემზები მასში დებს უკვე სხვა მომენტს შეგრძნების კუთხით დაუშვათ შინაგანი გზნობებიდან გამომდინარე, ეგრევე დაუშვათ უფლის მიმართ სხვა დამოკიდებულებას. კი არ ჩანს, მაგრამ არსებობს. აი აქ უკვე ზოგჯერ აი ესეთ კუროს ანტაგონიზმი ეწყება და მოდიან ხოლმე ჩემთან ეს დროს და იცით რა მეუბნებიან ერთი ნაწილი მეუბნება მე რომ უფალი არის, მეორე მეუბნება რომ არ არის. რა ვქნა და ვერ გადამიწყვეტი. აი ეს ამ ტიპის კუროა ზუსტად, რომელსაც მე ჭირდება ახსნა განმარტება და შუა ლედის პოვნა. სხვაჩვენს მინდა გითხრათ რომ ეს ძალიან კარგად ახსნა ერთად ლექციაში ძალიან დიდმა სულიერმა ოსტატმა ინდოელმა ოშო რაჯნიშმა. და მან აი სწორედ აი ესეთი კუროს პროტოტიპი ყავდა წინ. ძალიან საინტერესო იყო ეს მოვლენა, იმიტომ რომ თავის დროზე მე მქონდა ეს კონტაქტი მაშინ. და მე ძალიან საინტერესო ახსნა ეს სხვაჩვენს ჟურნალისტებთან იქეო პიროვნება ზუსტად კურო, რომელსაც თევზებში ქონდა ასცენდენტი, უბრალოდ ახლა გვარსახელს არ ვიტყვი, იმიტომ რომ ქართველი იყო ეს პიროვნება. მაშინ ვიყავით პუნაში, რაჯნის ცენტრში და იქ ხდებოდა ეს ამბები. და აი მაშინ იყო ძალიან საინტერესო მოვლენა, რომ მაშინ მახსოვს ოშოს ლექცია იყო და იყო კითხვა-პასუხები. და იქ იყო ესეთი რამ, რომ მან ესე იგი ერთ პიროვნებას ამ ერთ ჩვენს ქართულ წარმოადგენელს უთხრა დაუშვათ ამ შემთხვევაში, რომ უფალი არ არის, არ არსებობს. მეორეს ძალიან მალე 10 წუთის მერე უთხრა, რომ უფალი არის და უმტკიცებდა კიდეც რომ არის. და იქ ისდა ჟურნალისტი იტალიელი და ძალიან საინტერესო იყო მისთვის, იმიტომ რომ მან მერე კითხვა დაუსვა ესეთი რომ კი მაგრამ თქვენ ახლა 10 წუთის განმავლობაში ორ პიროვნებას უთხარით რომ არის უფალი და არ არის უფალი და რა შეასაქმე, ესე იგი რატო ესეთი მიდგომა და რას ნიშნავს და მე მახსოვს მაშინ ძალიან საინტერესო ოშო რაჯნეშმა უთხრა რომ ეს დამოკიდებულია იმაზე თუ ვინ მეკითხება ჩემი პასუხი. როცა მე დავინახე რომ ეს პიროვნება რომელსაც ეჭვიში აქვს დაუშვათ იმაში რომ არსებობს ღმერთი უფალი ხო მე ის უნდა დავარწმუნო რომ ის არსებობს ან უნდა გადმოვიყვანო ამ ის ცალკვიდურესობაშია ამიტომ რომ მან დაიპოვოს ზომიერების წერტილი მე უნდა გადმოვიყვანო ჯერ აქეთ ზონაში და უმტკიცო რომ უფალი არის ის შემდგომ ის ნელა უკვე ზომიერების წერტილს იპოვის მაგრამ როცა მეორე პიროვნებას ვესაუბრები და ვხედავ რომ მას ისე წავს ღმერთის რომ საერთოდ მატერიისგან გამოხედვა არ უნდა ვარძნობ რომ ამ ადამიანს ისევ ცენტრირება დაკარგული აქვს ზომიერება დაკარგული აქვს ამიტომ მას უნდა უთხრა რომ უფალი არ არის გადმოიყვანო მატერიალურ სფეროში რასაკვირველია ბოლომდე მას ვერ გადმოიყვან მაგრამ იმ დონეზე გამოიყვან რომ მან ამის შემდგომ ადვილად შეიძლება იპოვოს ზომიერება აი ამასთან არის დაკავშირებული ჩემი ეს პასუხები თქვენთვის უცნაური თქვა უშო ეგო მაშინ ძალიან საინტერესო აი ეს ამ ტიპის არის თევზები რომელსაც ხან აქეთ კაჩავს ერთი მხარე თევზებისა ძალიან ისე ვთქვათ რელიგიური ხან მეორე მხარე ძალიან მატერიალისტური კურო აი ეს ელემენტები ჩდება ამასთან დაკავშირებით ეს არის სწორედ აი ეს მინდოდა მე თქვა თქვენთვის რომ ეს ახლა ნებისმიერმა თქვენთაგანმა შეიძლება საკუთარ თავზეც აიღოს დაუშვათ და თუ ხარ თქვენ დაუშვათ თუნდაც ავიღოთ ტყუპები და ამ დროს ვერ ჩიყავთ ასცენდენტი რასკოლ იქნებით უფრო აქტიური ენერგიული და აგრესიული ტყუპები თუ დაუშვათ ყუპები ხართ და ასცენდენტი გაქვთ კუროში იქნებით უფრო შვიდი წყნარი გაწონასწორებული ტყუპები და ასე შემდგომ ხო აი ეს პრინციპი ეხება ყველა ნიშას ნებისმიერად თქვენთაგანმა შეიძლება აი ეს პრინციპი გამოიყენოს ის თვისებები ამ ასცენდენტის ნიშნების რომ ჩვენ აღვნიშნეთ თითოეულ თქვენთაგანის გარეგნობაში
გარე ფორმაში და გარე საქციელში მეტად გამოვლინდებიან თავისთავად. ეხლა მე მინდა გითხრათ რომ ასცენდენტი კუროში ახლა მაგალითად ძალიან ბევრჯერ შემხვდა ესეც სურათი რომ როცა ადამიანს აქვს ასცენდენტი კუროში ძალიან ხშირად ესეთი ადამიანი რა ნიშანიც არ უნდა იყოს ადვილად სუქდება. იმიტომ რომ კურო მოიხსენებათ კარგი გურმანია, მაგრამ ასცენდენტი როცა კუროში ჯდება, აქ განსაკუთრებით ესე გარე ფორმა მისი, რომ მეტად ასე ვთქვათ მიდრეკილია სიმსუქნის აიხშიათ ეს ადამიანს ვეუბნები მე რომ აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება რა ნიშანიც არ უნდა იყოს სპორტს, ვარჯიშებს, სწორყვებას, რომ შემდგომ არ მოხდეს წონის მომატება, იმიტომ რომ ასეთი ასცენდენტი კუროში ასევე მე უფრო მეტად იმატებს. ეგ კიდევ ერთხელ მინდა ესე გითხოვოთ, რომ ეს გადაიტანეთ ნებისმიერ თქვენ ნიშანზე, ზუსტად ესე იმოქმედებს, დავუშვათ ქალწული ხართ ხომ, არ აქვს მნიშვნელობა, ასცენდენტი გაქვთ ტყუპებში, ხართ მოუსვენარი, მოძრავი, ნევროზული, ძალიან კონტაქტური, კომუნიკაბილური, ასცენდენტი გაქვთ დავუშვათ ლომში, ხართ პომპეზური გარეგნულად, თუმცა შეგნით ქალწული ხართ, ძალიან ორგანიზებული, დისციპლინირებული, შეუპოვარი და მშვიდი, მაგრამ გარეგნული პომპეზურობა ლომის ამოქმედებს. თუ გაქვთ ასცენდენტი კუროში, მაშინ გარეგნულად უფრო მშვიდი, სტაბილური ხართ, თუმცა უკეთესი ორატორი ხართ, ვიდრე კლასიკური ქალწული და ასე შემდგომ. ხო, ეს ყველა ნიშანი შეუძლია აი ეს პრინციპები მოირგოს და ასცენდენტი იცოდეთ, რომ ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენს ადამიანს, იმიტომ რომ პირველი, რასაც თქვენ ხედავთ, ადამიანში, მის საქციელში, მის მოქმედებებში, გარე ფორმაში ეს მისი ასცენდენტის ნიშანია. შინაგან ბუნება თქვენ ჯერ ვერ ხედავთ. მისი შინაგანი ბუნება გესაუბრებათ სწორედ ასცენდენტის ნიშნის თვისებების და მიხედვით. და შინაგან ბუნებას უკვე მეერე იგრძნობთ, როცა უკვე კარგად გაიცნობთ იმ ადამიანს და უკვე ის ნდობის ფაქტორი შემოვა თქვენ შორის, როდესაც ის უკვე გამოავლენს შინაბუნების გარკვეულ თვისებებს. ის მეერე მოდის. მაგრამ პირველი რასაც ხედავთ, ეს არის სწორედ ადამიანის ასცენდენტის ნიშანი. ასცენდენტის ნიშანი, ვისაც მაგალითად ტყუპებში აქვს, ტრადიციულად გარეგნულად ძალიან ტანწარწეტაა ესეთი ადამიანი და იშვიათად რო გასუქდეს. ეს ელემენტიც აი აქედან მოდის. ეს უკვე გარეგნული ელემენტებია, სხვა შორის ვაისბერგის სკოლა მოსკოვში ძალიან ცნობილი ასტროლოგი იყო, რომელიც მერე გადავიდა შეერთებულ შტატებში და იქ დაარსა თავის სკოლა. ამას სწავლობდა ანატომიას ზოდიაქოს ნიშნებისა, სადაც ეს კარგად არის ნაჩვენები რა ტიპაჟის გარეგნობის ასცენდენტის ნიშნები, როგორ გარეგნულ ფორმას აძლევენ ადამიანებს ზოდიაქოს ნიშნების და მიუხედავად. და რით გამოირჩევა ეს მაგალითად ეს ფორმა და უშუალოდ თავის ფორმა როგორ იყოს, აი ფიზიოგნომიკის პრინციპები ვაისბერგმა ძალიან კარგად ჩადო აი ამ ანატომიურ ასტროლოგიაში. რაც ასევე არსებობს, უბრალოდ არ არის ძალიან განვითარებული, მაგრამ არის და საინტერესოა, მინდა გითხრათ, აქ თავისი გარკვეული პრინციპები აქვს ყველა ასცენდენტის ნიშანს, თავისი რაღაც გამოხატულებები აქვს, სახის ფორმები თავისებური და ასე შემდგომ. ეს თემა, რომელიც მე ძალიან ხშირად აინტერესებდა ადამიანებს, ამიტომ შევეხე ამ სფეროს. ეხლა მე მინდა გითხრათ ასევე, რომ აქ არის ასე ვთქვათ კითხვები, ასეთი ტელემაყურებლების ნაშიათ, რომელი პლანეტები განაგებენ ფინანსურ სფეროებს, ფინანსურ წყაროებს ადამიანის პირად ჰოროსკოპში. მინდა გითხრათ, რომ მე ვეცდები, რომ მაშინ ხა კვირას ერთ-ერთ ამ პლანეტაზე ცოტა უფრო სლად გესაუბროთ, იმიტომ რომ ხამდე დრო არ დამრჩება. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს ძირითადი პლანეტები არის. პლანეტა ვენერა, ასევე პლანეტა იუპიტერი და მთვარე. აი ამ სამი პლანეტის ზეგავლენა განსაკუთრებულ ზეგავლენას ახდენს მათ შორის ფინანსურ შესაძლებლობებზე, ისინი მართავენ ფინანსებს. აქედან გამომდინარე, ამ სამი პლანეტის ადგილმდებარეობა ამა თუ იმ ზოდიაქოს ნიშანში ურთიერთდამოკიდებულება ერთმანეთთან და სხვა პლანეტებთან ბევრად განსაზღვრავს და უშუალოდ შესაძლებლობებს, რომელიც შეიძლება ამა თუ იმ ადამიანს ჰქონდეს ამა თუ იმ პერიოდში. ზოგადად რო ვთქვათ, მოდით ესე ვთქვათ. ეხლა მაგალითად პლანეტა ვენერა იმყოფება ტყუპების ზოდიაქოში. ესე იგი შესაძლებლობები გარკვეული ფინანსების მოპოვებისა თუ ხარ ჩართული თქვენ ჟურნალისტიკაში, რადიო, ტელევიზია, პრესა, სარეკლამო, საგამომცემლო სფეროში, იქნება ტურისტული ორგანიზაციების სფერო, ბიზნესი, კი ბატონო, იქნება მით უმეტეს იუპიტერი გამარჯვების მმართველი პლანეტა და ფინანსების ერთ-ერთი მმართველი, ახლა შვილოსნის ზოდიაქოში, რომელიც ასევე განაგებს ტურიზმს. დაუშვათ ეს სფერო, რასაც პროფესიონალური დიპლომატია წამოიწევს წინა პლანზე, სპორტის მეშვეობით შეიძლება ფინანსური მდგომარეობა გაუმჯობესდეს ამ პერიოდში. ასევე მოითხოვოთ რომ ისეთ სფეროები, როგორც არის მაგალითად თუნდაც სამაჭრო სამაკლერო სფერო. ეხლა ფინანსების მომტანია მეტად. რადგან ეხლა ჩვენ ვიცით რომ მთვარე სწრაფად მოძრავი მანათობელია, უნდა ვამბობთ რომ მთვარე ორ დღეში ერთხელ გადის თითქმის ზოდიაქოს ნიშნებს. და ამიტომ აქ ცოტა უფრო რთულია ესეთი ხანგრძლივად რომ წინასწარ უთხრა ფინანსების აი ახლა მაგალითად დღეს და ხვალ შემოდის უბრალოდ იგი გადის ლომის ზოდიაქოს. ანუ ეს ნიშნავს იმას რომ აქ უკვე შეიძლება ამ ორი დღის განმავლობაში მაგალითად დიზაინი, არქიტექტურა, სამოდელო, პარტნიორ კოსმეტიკურ სფეროში მეტად ვთქვათ მოვიზი
მოვიზიდოთ, მithumetes სწორი პიარის შემთხვევაში გარკვეული ფინანსები ეს სფერო უფრო მეტად მიმზიდველი იქნება და ასე შემდგომ ერთ ვთქვით, ყველა ასე ვთქვათ ეს სამი პაინტა იმის და მიხედვით თუ სად იმყოფებიან და რა ხნის განმავლობაში და რა ვთქვათ ასპექტაცია აქვს მათ ერთმანეთთან ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. აი ეს მთლიანობაში ხარ, რადგან თუ არის იუპიტერსა და ვენერას შორის ეხლა მაგალითად დღეს საკმაოდ კარგი ასპექტური წყობაა, ესე იგი აი სფეროები ის არის, რომელიც შეიძლება აი ეხლა გვაძლევდეს ჩვენ წარმატების შესაძლებლობებს. იგივე თავშეთ უსხოეთთან კონტაქტი თუნდაც ხო, აი ეხლა შეიძლება იყოს ფინანსურად მომგებიანი. ეს ვარიანტიც არის. ამიტომ ეს პაინტები პირველ რიგში და უნდა ამათ გარდა რასკული არის სხვა პარამეტრების გასათვალისწინებელი, მაგალითად ჩვენ ვიცით რომ კურო ზოდიაქო და ასევე მისი მე-12 ასტროლოგიური სახლი მართავს ასევე ფინანსურ სფეროს. რადგან ახლა მოგეხსენებათ კურო ზოდიაქოში არის შემოსული ურანის პლანეტა, ეს ნიშნავს იმას, ურანი მართავს თანამედროვე ტექნოლოგიებს, აქ შედის კომპიუტერული, პროგრამული, ინტერნეტ სფეროები და შემდგომ ეს სფეროებია, რომელმაც შეიძლება აქ შემოიტანონ ფინანსები და აქ მომუშავე პერსონალმა გაიმჯობესოს შედარებით თავისი ფინანსური შესაძლებლობები. თუ იქნება დავუშვათ რეფორმატორი ბანკირი და აი რაღაც საინტერესო რეფორმებს შემოიტანს ამ პერიოდში და სიახლეებს საბანკო სისტემაში, მანაც შეიძლება საკმაოდ გამოასწოროს თავისი ფინანსური მდგომარეობა. ეს ტენდენციებიც არის. ამიტომ სხვა პარამეტრებიც მნიშვნელოვანია თქვენს პირადოროსკოპში მეორე ფულის ასტროლოგიური სახლი სად იმყოფებოდა და თუ რომელიმე პლანეტა არის შიგნით, აი ეს პლანეტა მიგვითითებს ასევე რის სიმეშჩეობით შეიძლება აქ ამ შემთხვევაში ფულის მეტად მოზიდვა. ეს ტენდენციები რასკოლია ჩვენ გვაქვს, ამიტომ გასათვალისწინებელია დაუშვათ თუ ეს არის პლანეტა, რომელიც მართავს ენერგეტიკას. ეს ნიშნავს, რომ ენერგეტიკის სფეროდან მოდის ამ პერიოდში ფინანსები. თუ დაუშვათ იგი მართავს სფეროს, რომელიც დაკავშირებულია იგივე მშენებლობასთან, მშენებლობის სფერო. ხა ეს არნიშნავს იმას, რომ მშენებლობის სფეროს სხვა დროს არ შემოიტანს ფინანსებს. არა, მაგრამ თვითონ მშენებლებმაც იციან, რომ არის პერიოდები, როდესაც მეტად შემოდის ფინანსური წყაროები იხსნება და როდესაც ნაკლებად შემოდის. თუმცა იქაც აშენებენ და აქაც აშენებენ, მაგრამ არის პერიოდები, როდესაც აი რაღაც პრობლემებია, რაღაცა უშლის ხელს და ასე შემდგომ. აი ზუსტად ეს არის. აი ეს პლანეტები უნდა შევიდნენ ამ ზონაში, რომელიც უშუალოდ მართავს მშენებლობას. მაშინ მოდის ფინანსური წყარო. ამიტომ რასაკვირველი ასტროლოგია იყენებს ამ პარამეტრებს. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი უბრალოდ აი შუმად ხდება ყველაფერი, ამაზე არ ხმაურობენ. მაინც სოფლიო თქვათ კუთხით ძალიან ბევრი, მათ შორის იგივე პოლ გეტი მაგალითად ხო, რომელიც ნავთობთან იყო დაკავშირებული და ნავთობის ბიზნესი ჰქონდა. მას ყავდა პირადი ასტროლოგი, მას შორის ჰქონდა მე ასე თქვათ ინფორმაცია ამის შესახებ საკითხული. როგორ იყენებდნენ ისინი აი ამ დაუშვათ მონაცემებს ნავთობის სფერო, რომელი ნიშნით იმართება, რომელი პლანეტა მართებს და როდის შეიძლება მოხდეს ეს წყობა, როდესაც ეს ნავთობის პლანეტა დაუშვათ შედის ფულის ზონაში. ეს პოლ გეტის პირად ჰოროსკოპში. და ძალიან საინტერესოდ იყო ეს აღნიშნული, როცა იგი შედიოდა ფულის ზონაში, აი აქ ყველაზე მეტი თანხები ზუსტად შემოდიოდა და აქ იყო ყველაზე კარგი ხელშეკრულებების დადება, მნიშვნელოვანი მარკეტინგული პროგრამების ჩართვა, აქ იყო ყველაზე მნიშვნელოვანი ის, რომ აქ უნდა გაეძლიერებინა იგივე დავუშვათ ნავთობის მოპოვება, იმიტომ რომ ორმაგდებოდა საზოგადოებაში ინტერესი ამ ნავთობისადმი და აი აქ იყო ყველაზე მეტი დიდი წარმატებები და იყო ძალიან საინტერესოდ ეს აღწერილი ამ ასტროლოგის რომელმაც აღნიშნა, რომ სწორედ აი ამ კუთხით დაუშვათ ჩვენ ვითვლიდით ყოველთვის და იყო პერიოდები, როდესაც ის უნდა გაჩერებული იყო და ყველაზე ცოტა ნავთობს აი ამ დროს იღებდა, როდესაც უკვე ჩვენ ვიცოდით აპრობირებული იყო, რომ აქ ნავთობის გაყიდვა იქნებოდა პრობლემური და ფინანსური პრინციპების შემოტანა იქნებოდა უფრო სუსტი. და სამაგიეროდ ვამახვილებდით აი ამ კარგ პერიოდებზე. როცა იყო კარგი პერიოდი, მაშინ იყო ყველა აქტიური და ყველა ინიციატივიანი, მათ შორის თვით პოლ გეტი, მილიარდერი მოგეხსენებათ და აი აქ ყველაზე დიდი შემოსავალი შემოდიოდა. ამიტომ დაახლოებით იყო თანაბარი. ნახევარი წელი იყო ძალიან აქტიური პოზიტიური, ნახევარი ნაკლებად. ამიტომ როცა იყო ნაკლებად, იქ სხვა პროექტებზე იწყებდა მუშაობას დაუშვათ, იქ სხვა განხილვები იყო, მოსამზადებელი ეტაპების, მომზადებოდნენ ამ აქტიური პერიოდებისთვის, რომელსაც უნდა შემოიტანა დიდი თანხები და ასე შემდგომ. აი ამ პრინციპებით იყო ეს ყველაფერი აგებული. რაც რისგანაც ჩვენ ბიზნესმენები, მინდა გითხრათ, რომ ძალიან შორს არიან. და უბრალოდ სპონტანურად აკეთებენ, ხან შემოდის, ხან არ შემოდის, თვითონ არ იციან რატო შემოდის ამ პერიოდში და ამ პერიოდში რატო არ შემოდის, ნუ მაყოფილდებიან იმით, რაც არის. ამ დროს როცა
შეიძლება გაცლევით უფრო ჭკვიანურად ამის მართვა და კიდე ორმაგი და სამმაგი თანხების შემოტანა. ეს ეხება მათ შორის როგორც სამთავრობო სტრუქტურებს, ასევე ჩვენს ასე ვთქვათ ბიზნესმენებს. მაგრამ ყველას თავისი აქვს. დღესდღეობით ესეა. იმედი ვიქონიოთ, რომ რადგან ფარველი ანგელოზი მაინთლიანობაში დაძრულია აღმოსავლეთ მხარეს, იგი ბოლო 200 წელი იმყოფებოდა შეერთებული შტატების ზონაში, დასავლეთ ზონაში, ამიტომ ამით იყო გამოწვეული შეერთებული შტატების ბუმი. ახლა მინდა გითხრათ, რომ ბოლო წლები უკვე ნელ-ნელა იგი დაიძრა აღმოსავლეთისკენ, იცვლება თქვათ მისი ადგილმდებარეობა და სელენა თეთრი მთვარე მოდის უკვე აღმოსავლეთისკენ, ამიტომ აქ შემოვა იგი გარკვეული წელსჯერ არა, ყოველ შემთხვევაში ეს პროცესი ცოტა ხანგრძლივია, მაგრამ უკვე ვახლოვდებით ამ ზონას, როდესაც თანდათან გაუჩერდება შეერთებულ შტატებს და აღმოსავლეთი ნაწილი, ამ შემთხვევაში ევროპა იგულისხმება, აქ საქართველოც შედის, რუსეთიც შედის, თანდათან აი ამ ზონის უფრო მეტი აყვავება, მათ შორის ფინანსური წყაროების მეტი შემოდინება ამ ზონაში იქნება უფრო მეტად თვალშისაცემი. მეღონდა ეს გარკვეული წლების შემდგომ. აი ეს ტენდენციები ჩვენ გვაქცევთ. ფაქტობრივად ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა, მინდა გითხრათ, რომ ესე იგი ყველას თხოვთ, რომ მაქსიმალურად ყველას ამსაუბრებს თვითონ თქვენთაგანს კიდევ ერთხელ გავუფრთხილდეთ ერთმანეთს, გავუფრთხილდეთ საკუთარ ჯანმრთელობას, იმიტომ რომ ჩვენ კოსმიური ქარიშხლის, მოდი თქვათ ასე, და მათ შორის მზის ქარიშხლის ზონაში შევედით და მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ ცოტა ფრთხილად გავიაროთ ეს პერიოდი, გავუფრთხილდეთ საკუთარ ჯანმრთელობას. ამ ინფორმაციით, თქვენი წარმატების იმედით, მე გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.